Кида вертибрал деба бачо ахалаяс иннамдек сажил асрулебис дацесебулебис опилит анамшомли гахмаурабули сакмишес сахебсаубрбс. Владимир Бедукадзе полковник Серго Тетрадис гардацвалебаши бралс бачо ахалаяс де мегис кардавасдебс. Дазорис офицери ромелиц самшоблос галатис бралдеби чарчан амдрос даакавес дапатимнеби да рамдениме дгеши хелисуплебис версит гули шетевит гардаицвала. Серго Тетрадис дагупидан эрти цлис тавзе ки адамьяни ромелиц мерве сапроблеши имгамес моригеобда ацхадебс ром полковники гаупатиурабисас шемуакудат. Тетрадис меугле дгесуе мец Реакс импотопс азлевс, садас схедар цалодобис коалиям чинева. Велас винс хели уревия, асети уманко адамияни сикделши, цилист амебаши, абсолютурат велас сисхли самартлив дажджас мовитхов. Полковник Серго Тетрадис меугле думал саргос. Эти три сцены чуть мать сектемер сам шоблос галат избрал дебит дакаве були. Тазур вис офицерис гарда свале бис мизезат хели суплеба гули шете васа сахелем да. Мец храмет сектемберс болос внахе ориатас тетмет элс. Чеми меугле цотхали нахе из шоридан нацеми гаубе дуре були. Серго Тетрадзе дакавебидан рамдениме дгеши 23 სექტემბერს გარდაიცვალა. Ავღანეთის, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომის ვეტერანის სიკვდილის მიზეზებზე გუდანის ნომერ მერვე საპყრობილის ყოფილი თანამშრომელი საუბრობს. ვლადიმერ ბედუკიძე თეთრაძის გარდაცვალების დეტალებს იხსენებს. გაუპატიურების პროცესი, მცდელობის პროცესში როგორც შემოაკვდათ ფატიმა. ძალიან ძნელია ახსენება ფაქტებს. Бедукидзе полковникის სიკვდილში ბაჩუ ახალაიას და მასთან დაახლოებულ პირს მეგის კარდავას ადანაშაულებს. ბაჩუ ახალაია და მეგის კარდავას დავალება იყო ორივე. ბაჩუ ახალაია და მეგის კარდავა ფაქტობრივად ერთადერთი პიროვნება არის. ერთი სულის, ერთი არსების და ერთი მინდაზეთის. Серго Тетрадзის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, ბაჩო ახალაიასა და მეგის კარდავას პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ჯერ კიდევ 2011 წლის სექტემბერში კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი მოითხოვდა. მე მინდა კიდევ ერთხელ მივმართო დათო თეთრაძეს მის შვილს, რომ მთელი ქართული საზოგადოება დღეს დგას მათ გვერდით. Серго Тетрадзე მამამისი იცავდა საკუთარ ღირსებას, იცავდა ქართველი კაცის ღირსებას, ჩვენი მოქალაქის ღირსებას და ის შეეწირა ღირსეულად ამ საქმეს სწორედ ამ ტირანული ხელისუფლების ხელში. Полковникის ოჯახი დასახელებული პირების დასჯას მოითხოვს. Тетрадзის საქმეს ამ დრომდე კრიფიც საიდუმლო ადევს. Мне არ მაქვს არანაირი ინფორმაცია რაფის მასშტაბზე და გამოძიოს პროკურატურას წარმოჩვენა. 23 სექტემბერს სერგო თეთრაძის გარდაცვალებიდან ზუსტად ერთი წელი შესრულდება.